25 თავი ეს გახლავთ ვალიდეიშენი. ვალიდეიშენის ფუნქცია გახლავთ date channel-ში, სადაც date tools-ში გვაქვს date validation. ვალიდეიშენის დახმარებით შესაძლებელია შევზღუდოთ რაღაცა ინფორმაციის შეყვანა, ან მოვახდინოთ რაიმე შეტყობინების გამოტანა იმისათვის, რომ მომხმარებელმა სწორე შეავსოს ჩვენი Excel-ის ფაილი. მაგალითად, ამოცანა გახლავთ, რომ დ პირველ უჯრაში უნდა შევიყვანოთ რიცხვები 50-დან 100-ის ჩათვლით. თუ ჩვენ გვინდა რომ ვნახოთ ვალიდეიშენი როგორ მუშაობს, მოდით პირველ რიგში დავიწყოთ ცარიელ ახალ სუბთა უჯრაზე ვალიდეიშენის შემოწმება. დეით ვალიდეიშენის გამოძახებისას გამოდის სამჩანართიანი ფანჯარა, სადაც გვაქვს სეტინგი, ინფუტ მესიჯი და ერორ ალერტი. თუ ჩვენ შეზღუდვა არ გვაქვს დადებული არც ერთ უჯრაზე, მაშინ any values გვიწერია ჩვეულებრივ ნებისმიერი მონაცემისათვის. მოდით ნახოთ რა ხდება უჯრაში D1. უჯრაზე D1-ზე დადგომის დროს გამოდის ინფორმაცია შეიტანეთ 50-დან 100-მდე. Date validation-ის გამოძახებისას ხედავთ, რომ ჩვენ არჩეული გვაქვს bold number, სადაც ვეუბნებით, რომ between 50-სა და 100-ს შორის მოხდეს validation-ის გააქტიურება. სადაც ასევე input message-ში გვიწერია, რომ როდესაც მონიშნულია უჯრა, ანუ show input message when cell is selected, გვეუბნება, რომ ამ დროს გამოიტანოს შეტყობინება, შეიტანეთ 50-დან 100-მდე. სწორედ ასეც, როდესაც ვდგებით უჯრაზე, გვაქვს 50-დან 100-მდე. თუ შევიყვანთ 12-ს, გამოგვიტანს errors, რომ მისი შეტანა შეუძლებელია. ან უნდა მივცეთ cancel, ან retry და შევიყვანოთ უკვე ახალი რიცხვი, მაგალითად 45. არც ეს შევა, ხოლო 56 კი ნამდვილად შევა. შემდეგი validation-ი გახლავთ იგივე პირობით, ოღონდ setting-ებშიც ნახავთ, რომ იგივე პირობაა. გვაქვს უკვე არა input message-ი, არამედ error alert-ი, სადაც ვეუბნებით stop, შეიტანეთ 50-დან 100-მდე. მოდით სადაც შევიყვანოთ 23 და აი უკვე გამოდის ფანჯარა, სადაც წერია შეიტანეთ 50-დან 100-მდე. Retry, cancel. სხვა ვარიანტი არ არის. ანუ სხვანაირად სხვა ციფრი არ შევა ამ შემთხვევაში. ხოლო შემდეგ ვარიანტში უკვე გვაქვს warning-ი, ანუ არა stop-ი, არამედ warning-ი, სადაც იგივე პირობაა, შეიტანეთ 50-დან 100-მდე. ნახოთ 23, enter-ი და გამოდის შეტყობინება, რომ თუ გინდა, აქ უნდა შეგეტანა 50-დან 100-მდე, მაგრამ თუ გინდა, yes დააწვევი და შეგიძლია შეხვიდე. თუ არ და no და უარყოფა მოხდება. Ну, yes მაგალითად და შევიდა. ნახოთ ახლა შემდეგი. Date validation-ის ფუნქცია information. შეიტანეთ 50-დან 100-მდე. ან მაგალითად თქვენ შეგაქვთ საბოლოო ნიშანი. მაგალითად ესეთი. რომელიც არის დაუშვათ 0-დან 30-მდე. და ნებისმიერი რიცხვის შეყვანის დროს გამოგდით შეტყობინება. თქვენ შეგვაქვს საბოლოო ნიშანი 0-დან 30-მდე. ოკეი და ჩვეულებრივ შევა. მოკლედ გვაქვს სამი ტიპი. ერთი ინფორმაციის უბრალოდ გვაწვდის, მეორე გვაფრთხილებს, ხოლო მესამე კი არ გვაძლევს ინფორმაციის შეტანის საშუალებას. რაც შეეხება validation-ის სხვა დანარჩენ ჩვენ ვარიანტებს, ეს გახლავთ validation-ში ფუნქციები: decimal, listi, date, time, text length და custom. Decimal გახლავთ 10-ობითი რიცხვები, listi ნახავთ რაც არის, date თარიღი, time დრო და ტექსტის სიგრძე. ყველა ზემოთ ნათქვამი უკვე ჩვენთვის ნაცნობია გარდა listisა და custom-ის. მოდით ნახოთ. ჩვენ შევქმნით კავკასიის უნივერსიტეტის სკოლების ჩამონათვალი. შესაძლებელია, რომ კავკასიის უნივერსიტეტის სკოლების ჩამონათვალის გარდა გავაკეთო კიდევ ინფორმატიკის ლექტორების ჩამონათვალი. მაგალითად გავაკეთოთ გიორგი დათუკიშვილი. და აზა ჭანტურია. დავუშვათ, ხო? მოდით ნახოთ ესეთი რაღაცა. აი ამ კონკრეტულ უჯრაზე validation-ში ვაძლევთ ფუნქციას, რომ მონიშნულია, ანუ list კატეგორიაში მონიშნულია აი ეს დიაპაზონი, აი ეს დიაპაზონი. და ოკეი, ბძანება. ეხლა მეორე უჯრა გავაკეთოთ და დავწეროთ, ესე იგი აქაც validation-ი, list-ი და ტოლია აი ამ უჯრების.
და დავაწყეთ OK. როგორც ხედავთ, ორივე უჯრედი ჯერჯერობით ცარიელია. ამოვირჩიე CSV. ამოვირჩიე აზერბაიჯანულია მაგალითად. მოდით ახლა ვნახოთ, რატომ არის ეს კარგი. მაგალითად, ვაკეთებ ესეთ რაღაცას. ჩემი ლექტორია და მე ვსწავლობ. She. აი ეს. მაგალითად, ვეუბნები ტოლია. მით ტოლია. კონკატენეით ფუნქცია რომ მე ვსწავლობ CSV-ში და ну ინტერვალები გვჭირდება ხო მე ვსწავლობ CSV-ში და ასე შემდეგ მე ვსწავლობ მოდით ნახოთ თავი თავიდან გავაკეთებ მე სწავლობ CSV-ში და ჩემი ლექტორია ერთად აზერბაიჯანული. აი ეს. როგორც ხედავთ, ფორმულის შედეგი მივიღეთ. მე ვსწავლობ CSV-ში და ჩემი ლექტორია აზერბაიჯანულია. შეგვიძლია შევცვალოთ. მე ვსწავლობ CSH-ში და ჩემი ლექტორია გიორგი დათუკიშვილი. როგორც ხედავთ, მონაცემები იცვლება. ამით მე მიჩვენება მინდოდა რომ date validation-ის list ფუნქცია შეგვიძლია გამოვიყენოთ სხვა ამოცანებში მათემატიკური თუ ტექსტური გამოთვლებისათვის და ფორმულების შექმნის დროსაც, ტექსტური ფორმულების შექმნის დროსაც. და შემდგომში უკვე მომხმარებელი ძალიან მარტივად ცვლის თავის, ასე ვთქვათ, სახელს, გვარს თუ ასე შემდეგ და ავტომატურად ფორმაში იცვლება ყველაფერი. და შესაბამისად ფორმა უკვე გამზადებული შეგვიძლია ამოვბეჭდოთ. სამომავლოდ იმ კონკრეტული მონაცემებით, რა მონაცემებით აქ არის მოცემული. მოდით ნახოთ უკვე ფორმულაზე მუშაობის დროს. მაგალითად, date validation-ში customs რომ ავირჩევთ, უნდა ჩავწეროთ აუცილებლად ფორმულა და ვეუბნები ტოლია is odd 2. Odd ნიშნავს რომ კენტი და მეუბნება რომ ამ უჯრაში უნდა იყოს აუცილებლად კენტი რიცხვი. თუ კენტი რიცხვია ნიშნავს რომ არის true, ესე იგი პირობა შესრულდება. თუ კენტი რიცხვი არ არის, ნიშნავს რომ არის false და ამომიგდებს შეტყობინებას. შეტყობინებას რომელიც ჩავწერე რომ არის ჩასვით კენტი რიცხვი. მოდით ნახოთ, ჩავსვი 1. ჩაჭდა, ჩავსვი 2, უკვე არ ჩაჭდა და მეუბნება ჩასვით კენტი რიცხვი. 3 ჩაჭდა, 4 ცხადია არ ჩაჭდება. მაგრამ თუ მე მოვნიშნავდი მთლიანად თელ უჯრებს, სადაც მინდა დავდოთ ეს ვალიდეიშენი და ავირჩევდი ვალიდეიშენს და მხოლოდ ერთი კონკრეტული უჯრისთვის, პირველი უჯრისთვის გავაკეთებდი, ექსელი თვითონ მიხვდებოდა და ანალოგიურად ყველა მონაცემს გადაიყვანდა ყველა უჯრისათვის. მაგალითად, უკვე B5-ში date validation-ი გამოჩნდებოდა izod B5. მაგრამ თუ ჩემი პირობა შემდეგნაირია, რომ მხოლოდ აქ უჯრაში არსებული მონაცემი თუ არის, მაგალითად კენტი, ამ შემთხვევაში მოხდეს აქ მონაცემების შეყვანა. მოდით ნახოთ შემდეგი რამ. მაგალითად, ვნიშნავ უკვე აი ამ უჯრებს და ვეუბნები თუ B2 ოღონდ დოლარის ნიშნით არის კენტი. მხოლოდ ამ შემთხვევაში აქვთ შესვლის უფლება. აქ მაგალითად ჩავწერეთ 2 ვერ შევიდა, აქ ჩავწერეთ 4 ვერ შევიდა, ჩავწერეთ 3 ვერ შევიდა და რატომ? იმიტომ რომ აი ამ უჯრაში არ არის ვალიდეიშენზე, ერთი წუთი ეს უნდა მოვხსნა ვალიდეიშენი, აქ არ არის კენტი რიცხვი. თუ აქ შევიყვან 2-ს და ქვემოთ 2-ს ან თუნდაც 3-ს მაინც ვერ შევა, მაგრამ თუ ზემოთ მეყოლება 5 და ქვემოთ 3, უკვე შევა, ან 2, ან 4, 34 და ასე შემდეგ. მოკლედ პირობა გვეუბნება ამ შემთხვევაში რომ თავარია ნებისმიერი ამ უჯრისათვის შემოწნეს პირობა თუ რა წერია B2-ში, წერია თუ არა კენტი რიცხვი. მაგალითად გავაკეთოთ ესეთი რამ. ეს ტოლია B2 მეტი უნდა იყოს 50-ზე. დაუშვათ, ოღონდ ერთი წუთით
ეს ტოლია B2 მეტი 50-ზე. და ენტერი. Ну, сходи ехе, შეიყვანეთ კენტი რიცხვი არ უნდა. დაუშვათ და დაგწერთ რომ არ არის მეტი. ანუ B2 არ არის მეტი 50-ზე. დაუშვათ. ესე გავაკეთოთ. მოდით ნახოთ 12 არ შედის, ხოლო აი აქ თუ ჩავწერთ ჩვენ 60-560 და აქ 12 უკვე მონაცემი შევიდა. ჩვეულებრივ, იმიტომ რომ B2 მეტი იყო 50-ზე. ამით ვალიდეიშენით ამოვწურეთ, ვფიქრობ არ არის რთული, მოიფიქრეთ თქვენთვის შესაბამისი IST ფუნქციები, მარტივი გამოსავლები, რაღაცა შეზღუდვები და ასე შემდეგ.